ტელედებატები კვლავ პირდაპირ ეთერშია, როგორც გითხარით, მესამე ნაწილი ეთმობა ჯვარედინ კითხვებს. გადასემის დაწყებამდე მოწვეულმა სტუმრებმა დაწერეს კითხვები მათთვისას, რულ სტუმარს დაუსვეს. უნდა დავიწყოთ ნინო ბურჯანაძე, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენლის, ვახტანგ რაზმაძის კითხვით, რომელსაც კითხვა აქვს ქართული ოსნების წარმომადგენელთან, გელა კაპანაძესთან. რატომ არ არის თქვენი მაჟორიტარი ქართული ოცნების გადაცემაში დღეს წარმოდგენილი? ქართული ოცნების მაჟორიტარი დღეს გამოძახებული იქნა პარტიის ცენტრალურ ოფისში. ბუნებრივია, რომ პარტია გარკვეულწილად ეს არის ვერტიკალი, რომელიც იერარქიულია, და ბუნებრივია, რომ არჩევნების დღეს, ძალიან ბევრი არჩევნების ამ უმნიშვნელოვანეს დროს, როდესაც ასეთი საარჩევნო კამპანია ასე ვთქვათ ღრმა ფაზაშია შესული, არის გარკვეული დირექტივები, არის გარკვეული კონსულტაციები. ბატონ იოსებ მაკრახიძეს ეხლა უხდება შეხვედრა ცენტრალურ ოფისში და ბუნებრივია, რომ ის ვერ შეძლებდა მოსვლას. ბატონო გელა, თქვენ გაქვთ დრო სასაუბროდ, თუ გსურთ გამოიყენეთ ეს დრო? არა, მე გავეცი ხა პასუხი, ამ ცოტას მეტი არაფერი არ შემიძლია. ფიზიკურად არ არის ქალაქში, გამოძახებული იქნა ცენტრალურ შტაბში ქართული ოცნებისა, გარკვეული ასე ვთქვათ კონსულტაციების და გარკვეული ასე ვთქვათ დირექტივების მისაღებად. ბატონო იოსები, გასაგებია, ასეთი იყო გელა კაპანაძის პასუხი კითხვაზე, თუ სად არის მათი მაჟორიტარობის კანდიდატი და რატომ არ იმყოფება დღეს გადაცემაში. თამილა შაბაშვილის კითხვა ეროვნულ ფორუმის წარმომადგენელთან, კონკრეტულად რა უნდა შეიცვალოს თქვენი ხედვით კონკურენციის კანონში? თამილა შაბაშვილი, გურამ ჭეთაძის. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ანტიმონოპოლიური სამსახური, ასე ვთქვათ, და ამ სამსახურის მიერ გასაწევის საქმიანობა, რომელმაც ბაზარზე კონკურენტული გარემო უნდა დაარეგულიროს, ერთად ფურცაზე დღეს დატანილი არის. უბრალოდ პირველ რიგში ჩემი საზრით, ალბათ ამეთანხმება პატრიციონ კოლეგა, რომ ამ სამსახურის ხელმძღვანელობა და ის ადამიანები ერენ შესაძლებლები, რომლებიც იმ გარკვეულ კანონს, რომელიც ფურცაზეა დასატანი და რომელიც სრულყოფაშია მოსაყვანი, თავს ვერ არქმევენ ან გარკვეული დაინტერესების გამო არა. ჩემი აზრით პირველ რიგში ეს არის შესაძლებელი. დაგაკმაყოფილა თუ არა გურამის პასუხმა თქვენ შეგიძლიათ? ნაწილობრივ უბრალოდ აღნიშნავ, რომ პროგრამაში ცალსახად წერია, რომ უნდა შეიცვალოს თანაც მოკლე ვადაში კონკურენციის შესახებ კანონი და ევროპის ქვეყნების კანონმდებლობასთან შესაბამისობაში მოვლენ. უბრალოდ აღნიშნავ, რომ კონკურენციის შესახებ კანონი შესაბამისობაში ევროკავშირის კანონმდებლობასთან, ევროკავშირის და არა ევროპის რომელიმე. მაგრამ შესაბამისობაში არის მისი ხელმძღვანელი, რომელიც ამ ყველაფერს განახორციელებს ისე, როგორც ევროპულ ქვეყნებში ხორციელდება. ეს ეფექტიანობის გაზრდა, სწორედ ის უნდა იყოს აღნიშნული, მაგრამ ჩვენ პროგრამაში აღნიშნული ეფექტიანობის გაზრდა, რომ უფრო შედეგიანი იყოს კონკურენცია. თავის ის, რომ თავდებით ზოგადად ამ სამსახურის არსებობაზე ქვეყანაში, რომელიც ეფექტიანობას გაზრდის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გელა კაპანაძის კითხვა, ასევე ეროვნულ ფორუმს ქართული ოცნების წარმომადგენლის გელა კაპანაძის კითხვა, სვამ კითხვას, რომელია თქვენ საარჩევნო პროგრამაში ყველაზე გაყიდვადი მესიჯი? გურამ საქვს 2 წუთი პასუხის გასაცემად. ვფიქრობ, ყველაზე მთავარი დღეს, რაც ქართულ სახელმწიფოს და ზოგადად საარჩევნო პროცესს გაცილდა და დიდი ხანი აღარ ისმის, ეს არის საქართველოს ეროვნული იდეა, ეროვნული სახელმწიფოს შენებლობა, რომელიც ჯერ კიდევ ეროვნული მოძრაობის პერიოდიდან დაიწყო და პირველი ეროვნული მოძრაობის დამხობის დღიდან დასამართა, და ამაზე აღარავინ აღარ საუბრობს. დღესდღეობით საარჩევნო მარათონი გადაიქცა პენსიების აუქციონის ფორმატად, ვინ უფრო მაღალ ციფრს დაასახელებს და სამუშაო ადგილები. სამუშაო ადგილები, მაგრამ მთავარი არის ის, თუ რა როლი და ფუნქცია უნდა შეასრულოს ქართულმა სახელმწიფო საერთაშორისო ურთიერთობათა სისტემაში, როგორ უნდა მოხდეს მისი სწორად დასაქმება საერთაშორისო ურთიერთობათა სისტემაში, რათა ქართულმა საზოგადოებამ, საქართველოში მაცხოვრებელმა ყველა ადამიანმა შეძლოს საკუთარი თავის თვითრეალიზება და აქედან გამომდინარე, თუ არ მოხდა ქვეყნა, თუ არ შევძელით ის, რომ ქვეყანამ იპოვა მისთვის კუთვნილი როლი და ფუნქცია საერთაშორისო ურთიერთობებში, ფიქრობ, რომ არაფერი არ გამოვა. და ყველაზე მთავარი სლოგანი და message box იქნება: ნამდვილი ადამიანი, ნამდვილი საქართველო. ბატონო გელა, ნამდვილად ვერ მივიღებ ახლა იმას, რომ პარტიული დირექტივები და პარტიული საქმიანობა რაღაცებს მოიცავს, რა თქმა უნდა, მაგრამ ფიქრობ, რომ როდესაც მზადდება დებატის ფორმატი, როდესაც ეს პარტიებს ურიგდებათ ერთი კვირით ადრე, მაჟორიტარის კანდიდატმა ნება უნდა იბოძოს, მოგზანდეს თავის კოლეგებთან ერთად და საზოგადო
საზოგადოებასთან ღია ეთერში გარკვეულ საკითხებზე კონდეს დავადას ჯაბას. ფიქრობ, რომ ნამდვილად არ არის არგუმენტი მისაღები, რომ თურმე პარტიაში რაღაცა საქმიანობა გასაგებია. მე ნამდვილად შემიძლია დაგაგეთ, რომ თქვენ კიდევ გეკნებათ ამისი რაღაცა შეხედული გამოვაჭე თამკაძე და საზოგადოებისთვის გახდება ცნობილი მისი სხვადასხვა შეხედულებები ამა თუ იმ საკითხზე და ყოველ დებატზე და ყოველ გადაცემის პომარჯი თქვენ და რამოდენიმე ადამიანს არ მოგიტევს, რომ მე წაღანო თურმე კიდეს მე მომენტ დღეს გელა მაკრახიძე მიძის ხო პირდაპირ ეთერში და იმედი მაქვს, რომ მომეცემა რა როგორ მისაშუალება, რომ სოსო მაკრახიძესთან ერთად გარკვეული პოლემიკა რომ შეიძლება და ჯაბაასი გამართოთ რეგიონში შექმნილ ვითარებაზე და იმ საარჩევნო პროგრამაზე, რომელსაც ჩვენ სამომჩელოს თავაზობთ. დიდი მადლობა. გურამის კითხვა ეროვნული ფორუმის წარმომადგენლის გურამის კითხვა, ასევე არის გელა კაპანაძესთან დასმული და იგივე შინაარსის არის, რომელზეც უკვე იმსჯელეს თუ რატომ არ მოვიდა დღეს მათი მაჟორიტარობის კანდიდატი გადაცემაში. რაც შეეხება ბატონ ვახტანგ რაზმაძეს, მასთან არ არის კითხვა და შესაძლებლობას ვაძლევთ, რომ მან ისაუბროს მისთვის სასურველ თემატიკაზე და პირველ რიგში კითხვა მექნება და ორი წუთი ექნება მას პასუხის გასაცემად, რამდენად დააკმაყოფილა გელა კაპანაძის პასუხმა მის კითხვაზე. უკვე დამოუკიდებელი ეტაპები გამოგილოს, რომ არის ისეთი პერიოდი, საარჩევნო პერიოდი. არის სახთან შეხვედრები, არის ხელმძღვანელობის შეხვედრები, დაკინება მომდინარე, ასე ვთქვათ, გავამართლებ და გასამართლებ საბუთიოს ქართული ოცნების დეპუტატს. კანდიდატს ჯერჯერობით. Ну, კანდიდატს. ალბათ ინამდვილად. ჯერჯერობით კანდიდატს ნამდვილად სწორი კორექტივა შემოიტანო ბატონმა გურამმა. დაასრულეთ. დიდი მადლობა. რაც შეეხება ქაბატონ თამილას, მასთანაც არ არის კითხვა და შესაძლებლობა აქვს ორი წუთი, მისთვის განკუთვნილი ორი წუთი გამოიყენოს. ერთ დავამატებ უბრალოდ, რომ ამ მრჩეველმა ყურადღება უნდა მიაქციოს, როდესაც მისი როდესაც მაჟორიტარობის კანდიდატი არ მოდის დებატებში. კაი, ერთხელ შეიძლება იყოს საპატიო, მაგრამ მეორედ, მესამედ, როდესაც ხშირია შემთხვევები, არ მოდის ეთერში, არ ჯდება დებატებში, ასე დროს ამ მრჩეველმა უნდა დაფიქდეს უბრალოდ, რომ რამდენად შეძლებს ეს კანდიდატი მისი უფლებების დაცვას, მისი ინტერესების გატარებას პარლამენტში და როგორ იქნება მოახერხებს ეს გახდეს მისი ხმა პარლამენტში, მთავრობაში და ამ ინტერესების დაცვას. რაც შეეხება ჩვენ პარტიას, მე უბრალოდ განვავრცობ და ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი, თუ რა აქვს ამ პარტიას მრეწველებს მაგალითად გაკეთებული ახლოსი ამ საპარლამენტო საქმიანობის პერიოდში, იმიტომ რომ იცით, კოალიციის წევრია და არ ჩანს და არ არის ხომ არ პიარდება კონკრეტული პარტიების წვლილი როლი ამ ერთიანობაში და ერთობლიობაში. ჩამოსახელებ რამდენიმე პროექტს, რომელიც ახლა კანონით არის მიღებული, მაგალითად გენმოდიფიცირებული ორგანიზმების აკრძალვასთან დაკავშირებით. მრეწველების პროგრამის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ეკოპროდუქტის წარმოება, ბიოპროდუქტის წარმოება და სწორედ ეს დაეხმარება იმას, რომ არ გაფუჭდება ჩვენი ნიადაგი და არ მოხდება ესეთი გენმოდიფიცირებული თესლის გამოყენება და ამ პროდუქტის წარმოება. ეს ერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა. ასევე მინდა აღნიშნოს საკვებ დანამატებთან დაკავშირებით, რომელიც ასევე თოფაძის ინიციატივა იყო, გოგი თოფაძის ინიციატივა და მიღებული იყო კანონად. ჩვენ გავაკეთეთ კვლევა, სადაც დავადგინეთ 96 საკვები დანამატი ნებადართულია დღეს საქართველოში, რომელიც იწვევს სიმსივნეს ონკოლოგიურ დაავადებებს და ეს არ არის ჩვენი დასკვნა, ეს არის ევროკავშირის ექსპერტების მიერ, მეცნიერების მიერ დადგენილი და სწორედ მომავალი წლიდან ეს საკვები დანამატების გამოყენება აკრძალული იქნება და ეს სწორედ მრეწველების ინიციირებით მოხდა. და ზოგადად აღნიშნავ, რომ უკანასკნელ 10 წლეულის განმავლობაში ნეოლიბერალური ეკონომიკის მიმდევრები ვიყავით რეალურად და შედეგი ის მივიღეთ, რომ ჩვენი ადგილობრივი წარმოება არ არის განვითარებული, ვართ იმპორტზე დამოკიდებული და შესაბამის ბენეფიტებს ვერ ვიღებთ ჩვენი წარმოებით და სწორედ ამის კენ არის ჩვენი პროგრამა მიმართული ამის აღმოფხვრისკენ. დიდი მადლობა. თქვენს პასუხთან ერთად ამოიწურა დროც. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემის მეოთხე ნაწილი ეთმობა მაყურებლის ზარებს. 22-60-68 თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში დარეკოთ და დაუსვათ თქვენთვის სასურველ კანდიდატს კითხვა და მათგან მოისმინოთ პასუხები. მე ისე მინდა შეგახსენოთ, რომ ტელედებატებს მხარს უჭერს საარჩევნო სისტემების განვითარების რეფორმებისა და სწავლების ცენტრი პროექტი რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ ხორციელდება. მე კიდევ შეგახსენებთ სტუმრებს, რომელიც დღეს მოვიწვიეთ, თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარობის კანდიდატი მოვიწვიეთ გადაცემაში, ასევე პატრიოტთა ალიანსის, ლეიბორისტების, რესპუბლიკელების,
ნაციონალური მოძრაობის ეს ის პოლიტიკური პარტიებია, რომლებიც დღეს გადაცემაში სხვადასხვა მიზეზების გამო არ მოვიდნენ. არ გადართოთ, რამდენიმე წუთში ველოდებით თქვენს არაბ სტუდიაში. ორმოცდაერთი საუკეთესო არხი HD ხარისხით. თვეში მხოლოდ 8 ლარად. შენ ამიშას ტელეკომპანია დიაგნოზებს. დარეკი ახლავე და უყურე. მუსიკალური. შემეცნები. სპორტი. გასართობ. ქართულ და უცხოურ არხებს. დამატებით ინფორმაციისთვის დარეკეთ 0370 22 60 68. რეგიონის მთავარი პოლიტიკური ток-შოუ მთავარი სტუმრებით. აქ მოდის ხელისუფლება, ოპოზიცია და არასამთავრობო სექტორი. აქ ისახება რეალობა. ამჯერ საკუთარი პროფესიონალიზმის სიღრმეებში ჩაიხედოთ. პირდაპირ გეტყვით არა წყობ გუბერნატორი, რომელიც მომხარებს რეგიონებში არის. არ გაგაცნეს ამჩემული დაპირებები. სულუფება ხმიქრა, მე ვიღებ შეიძლება საუცოდნო გამოგავითვალისწინო, ანგელოზი არავინ არ აღვარ. აქ ისმის თქვენი ხალხის ხმა. აქ გისმენენ და გპასუხობენ თქვენ. ჩვენთვის არავინ არ არის შვილი. არც ის ხელისუფლება იყო და არც ეს ხელისუფლება იყო. თუ არაფერი არ გვიშველა თავრობა, არ აგონიათღაურა თქვენი დანაკარგი. ჩავარ ჩვენ და მიტინგეს მოვაწყო. გიორგი, ასეთი მდგომარეობა ზარდია ანკარაში. რა მოხდა დემოკრატიამ? რუსეთთან დაბირისპირების და ტრემპთან ჩახუტების გარდა. გორის ქუჩებში დადიოდნენ და რუსეთის დროშებს აფრიალებდნენ. იგივე დროშები გორელებს კარგად ახსოვთ. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც რუსეთმა 2008 წლის აგვისტოში ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაცია მოახდინა. ყოველ პარასკევს 20 საათზე დიასპირდაპირ ეთერში უყურე ყირის რეალობას. Turn the radio on. Let's move and get it on. Something the way you do. Something the way you do. Something the way you move. Oh. The time it might be different. I got move for it just for the night. Come on. Forever. We're meant to be together. I'll be there and you'll be near. And that's the feeling. My name is No, my sign is No. My name is No, my sign is No. Another woman that could take your spotlight. Give it to me, baby. Give it to you. I like to move it, move it. I got a feeling. There's so many ways to love ya. What are you waiting for? Tonight's gonna be a good night. Love me like you do. Wait a minute. Beautiful girls all over the world. შვიდი წლის წინ ზუსტად ამ ადგილას რუსული ჭურვები ცვიოდა. ეს სწორედ ის ჯავშან ტექნიკაა, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით 1-ზე, 4-ზე და 7-ზე გაიგერა ხდება რეგიონში ხალხი. წინ მოსულმა ძლიერმა სეტყვამ მოსავალი თითქმის მთლიანად გაუნადგურა. მოსახლეობა ამბობს, რომ გასულ წელს დაპირებების მიუხედავად მათ არამუნას გაუდათ ზარალი. თურქი ზარალმა 150 მილიონზე მეტი შეადგინა. ყოველი სამუშაო დღის ბოლოს საინფორმაციო ანალიტიკური გადაცემა 10-იანი 10-ზე. თავარი თემებით და თავარი სტუმრებით.
ყოველ დღე შაბათგვირის გარდა სიყვარულის ახალი ისტორია. კაცია სახლში მყუდროება და ედილეას უფებს. ზრუნველი მშობლები, მდიდარი საქმრო, მაგრამ ბედი მას შეხვედრას უმზადებს, რომელიც მთელს მის ცხოვრებას ცვლის. ბედნიერება, რომელსაც მუდამ თან სდევს განშორება, განსაცდელი, რომელიც მთელი ცხოვრება გრძელდება, და ნამდვილი გრძნობების უდიდესი ძალა. კაცია სიყვარული, ყოველ დღე, შაბათგვირის გარდა. ვერაში ერთხელ ჩვენ ცნობილი ადამიანების ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე მოგიწყობთ. როგორები იყვნენ ისინი ბავშვობაში და როგორ მიაღწიეს წარმატებას? ისინი საუბრობენ თქვენთვის. იმოგზაურე უვიზოდ მსოფლიოს გარშემო. ტელეკომპანია დიას ეთერში. ვოიაჟი დედამიწის გარშემო. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს. საიდან გაჩდი შე ბარაქიანო შენა? ხა ტუტუცი ხარ ჯონჯულიაში? უზრდელი თანამდებობისათვის შეუფერდელი. შენ ჩემი მზე ხარ ამო მავალი. ამდენი მოდი ანქ არა. დებატები დასასრულს მივახლო და ჩვენ სტუმრებს 2-2 წუთი ეძლევათ იმისთვის, რომ შეაჯამო გადაცემა და უთხრან მაყურებელს, თუ რატომ უნდა დაუჭირონ 8 ოქტომბერს მათ პოლიტიკურ პარტიებს მხარი. ისევ დავიწყოთ ვახტანგ რაზმაძით. ბატონო რაზმა, ვახტანგ, თქვენ 2 წუთი გაქვთ. პირველ რიგში ამოჩვენებთ, რომ დაგვიჭიროს ხოლმე, რომ ჩვენ საქართველოში ჩვენი ლიდერი გაბატონი ნინო ჯანი და ესეთი გამოკვეთილი პოლიტიკოსი, რომელსაც შეუძლია რეალურად დასახული მიზნების შეასრულოს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის უბრალო სტატუსი, რომელსაც შეუძლია საქართველოს ტერიტორიიდან გაიყვანოს რუსული ჯარი, მოხდეს რუსული ბაზის სრულფასოვანი სტაბილური გახსნა, დაიწყოს ინვესტიციების სწრაფი შემოვალება. აქ ბევრია, მაგრამ ვიტყვი, რომ პენსია გაუტოლდება მინიმუმ საარსებო მინიმუმს. ეს არის 250 ლარი, როგორც კანონში არ ჩაიწერება ის, რომ 250 ლარი დღესდღეობით შესაბამისობაში დოლართა შესაბამისობაში მოგეხსენება დოლარის კურსი თამაშობს და ასე შემდეგ. ამიტომ პენსიონერი არ უნდა დაისაჯოს, ასე ვთქვათ, ამ პროგრამით. როგორც მოგახსენით, პედაგოგების მინიმალური ფერფასი გახდება 1300 ლარი. სახელმწიფო სულ დაეხმარა მათ, ვისაც თავად არ შეუძლია იყო საკუთარი ჯანმრთელობა. მართალია, ქართულოცემა გაატარა ეს რეფორმაც, ძალიან წარმატებულად გაატარა, მაგრამ უფრო უკეთეს პირობებს სთავაზობს ჩვენი პარტია.
შეიძლება სოციალური დაუცველობის ეს მოქმედი ბაზის ფორმირების პროცესი გამოიწვია დახმარების სუბიექტების დაწესებათა მოხსნა დედების შვილის აღზრდის პერიოდში ჩაერთვა შრომის სტაჟი და დაწესდება დედის ხელფასი განსაზღვრება მრავალშვილიანი ოჯახისა და მარტოხელა მშობლების სტატუსი და მათთვის მიღებული იქნება შემწეობა გახორციელება პროექტი ქართული კერა ხელმისაწვდომი საცხოვრებელი ფარტი სამწუხაროდ თქვენი ხმა აღარ ისმის ამოიწურა თქვენთვის განკუთვნილი ორი წუთი ქალბატონი თამილა შაბაშვილი რეწველების პარტიის წარმომადგენელი თან მექნება მომდევნო შეკითხვა რატომ და დაუჭიროს თქვენს პარტიას და კონკრეტულად თქვენ ამორჩეველმა ხარი 8 ოქტომბერს მადლობა ამ კითხვისთვის და შესაძლებლობისთვის. რატომ მრეწველებს? იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი პარტია, რომელსაც აქვს მткиცე ღირებულებები, უკვე მეორე ათწლეულია ინარჩუნებს ამ ღირებულებებს, არცვლის ღირებულებებს და ამ უკვე ძალიან დიდი ისტორია გამოიარა პარტიამ. ისიც რომ ბოლო ათწლეული ნეოლიბერალური ეკონომიკის მსხვერპლი ვართ რეალურად, ჩვენ გავხსენით საზღვრები, ვაჭრობის ოფლიო ორგანიზაციაში ისე გავწევრიანდით, რომ თითქმის ნულოვანი იყო ჩვენი ტარიფი თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები გვაქვს, სადაც წესით ამოღების ოქმები უნდა ყოფილიყო ისეთი, რაც ჩვენთვის ჩვენი ბაზრის დასაცავად იქნებოდა მიმართული, რაც არ განხორციელდა და ისიც რომ სურსათის უნებლობის მხრივ გვაქვს სერიოზული პრობლემები, რაც ბოლო წლებში გადაიდგა ნაბიჯები და ეს პრობლემები უკეთესობისკენ მიდის ყოველ შემთხვევაში და რეალურად ჩვენ ყავს მეწარმე, რომელსაც მთავარი პრობლემები აქვს ის რომ მას არ აქვს ინფორმაცია სათანადო, სად გამოახდინოს თავისი პროდუქციის რეალიზება და რა აწარმოებს მოს თვითონ და სწორედ ჩვენ მიგვაჩნია რომ სახელმწიფო მხარდაჭერის პოლიტიკა, მეწარმეობის მხარდაჭერის პოლიტიკა, რაც უკანასკნელ პერიოდში ასევე მრეწველების უშუალო ძალისხმევით განხორციელდა, მათ აქვთ მნიშვნელოვანი წვლილი აქ ჩადებული და მიგვაჩნია რომ ეფექტიანობა უნდა გაიზარდოს, იმიტომ რომ უფრო მეტი ადამიანი ჩართოს ეკონომიკურ პროცესში, მაგალითად ავიღოთ მცირე მიკრო და მცირე ბიზნეს გრანტებთან დაკავშირებით ბიზნეს მხარდაჭერ გრანტებზე ვიტყვი, ორი სიტყვით რომ აქ არის ეს ძალიან დიდი მაღალი პროცენტული მაჩვენებელი მომსახურებაში, ან კომპანიები რომლებიც ამას განახორციელებენ და გასცემენ ან უწყებები, დაახლოებით მათზე მიდის მთელი ხარჯების 30%, ადრე იყო 40% და მეწოლების ძალისხმევით 30%-ამდე ჩამოდი, რაც მაღალი მაჩვენებელია. სწორედ ამის თქმა მინდა რომ მეტად უნდა გაიზარდოს ეფექტიანობა და სწორედ ამისკენ არის ჩვენი მიმართული და სწორედ მრეწველებს შეუძლიათ იყვნენ კვალიფიციური ოპონენტებიც მათ შორის და სწორი მიმართულება მისცეს სახელმწიფო პოლიტიკას მეწარმეობის მხარდაჭერის. დიდი მადლობა მოიწურა თქვენთვის განკუთვნილი დროც. გადავიდეთ გურამ ჭედლიძესთან, ეროვნული ფორუმის წარმომადგენელი. ბატონო გურამ, რატომ უნდა შეაჩეროს თქვენზე ამორჩეველმა არჩევანი 8 ოქტომბერს? პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ თქვენ ჩამონათვალში ბრძანეთ, რომ დღეს რამ უამრავო კვალიფიციურ სუბიექტის კანდიდატი უნდა ყოფილიყო და რო არ გამოვიდეს ისე, რომ ჩვენი შეგვიშნა დღეს მეც ამ მხოლოდ ქართული ოცნების წარმომადგენლებს ანალოგიური პრეტენზია გვექნება ყველა იმ კვალიფიციური სუბიექტის წარმომადგენელთა, რომელმაც დღეს საკუთარი კანდიდატი არ ვიცი, დამალა თუ არ გამოუშვა კონკრეტულ გადაცემაში, ეს ძალზე სამწუხაროა. ხა რა შეეხება იმას, თუ რატომ უნდა მისცეს 8 ოქტომბერს ქართულმა საზოგადოებამ ეროვნულ ფორუმს ხმა? ეს არის პარტია, რომელიც ყვეთრად გამოხატული ღირებულებების მატარებელია. ეს არის პარტია, რომელიც მისი დღიდან შექმნისა არც ერთ ცხელ პროცესს არ დაკლებია, რათა ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ მიგვეღო ის გარემო, რაც დღეს არის შექმნილი. გულისხმობ მეტნაკლებად თავისუფალ გარემოს. ეს არის პარტია, რომლის პირობო ლიდერი ეროვნული გმირიშვილი, გახლავთ კახა შარტავ, ადამიანი, რომელიც არასდროს არც ერთი სისტემის, არც ერთი მთავრობის მსახური არ ყოფილა, ადამიანი, რომელმაც თავისი ღირებულებებითა და პრინციპებით დღემდე მოიყვანა ეს პარტია აქამდე, რომელიც შეძლებს დარწმუნებულად გარკვეული შედეგების მიღწევას ამარჩევნებზე. ფიქრობ, რომ ის განვლილი ისტორია, რომელიც ეროვნულმა ფორუმმა არჩვენა და მოგეხსენებათ ამ საარჩევნო ციკლში ჩვენი ნომერია 26 და ეს ალბათ შემთხვევითით კარგი შემთხვევითობა, ვინაიდან ციფრი 226 ძალიან ბევრ ეროვნულ სიმბოლიკასთან ასოცირდება და ვფიქრობ, რომ ამ ეროვნული
მოხდეს ეროვნული სახელმწიფო შენების გაგრძელება, ღირსეულ ადამიანებს უნდა დაევალოს, ღირსეულ ადამიანებმა უნდა განახორციელოს. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ ვაუტომერს ქართულმა საზოგადოებამ გაანალიზებულად, გააზრებულად უნდა შემოხაზოს 26, რათა ის ეროვნული სახელმწიფოს მშენებლობა გაგრძელდეს, რომელიც ჯერ კიდევ ეროვნული მოძრაობის დროს დაიწყო. დიდი მადლობა. გადავდივართ ქართულ ოცნებასთან, ბატონო გელაკისმენთ, რატომ უნდა შეაჩეროს არჩევანი ამორჩეველმა ქართულ ოცნებაზე 8 ოქტომბერს? იმიტომ რომ სწორედ ქართული ოცნება არის დღეს უპასუხოს რეალურად ყველა იმ გამოწვევებს, რის წინაშე დგას ქვეყანა და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა. სწორედ იმიტომ რომ ჩვენ გვაკრიტიკებენ, იმიტომ რომ ჩვენ ხშირ შემთხვევაში ზოგს მართებულად, მაგრამ ზოგჯერ გადაჭარბებულია, ჩვენ საყვედურობენ, დიახ, ჩვენს მიმართ ისვნის შენიშნები, მაგრამ ჩვენ ვართ ერთადერთი ის ძალა, ვისიც ყველაზე მეტად ჯერავს საქართველოს ამომრჩევას და მოსახლეობას. იმიტომ რომ ქართული ოცნება გააგრძელებს ჯანდაცვისა და სოფლის მეურნეობის წარმატებულ პროგრამას და მას კიდევ შემდგომ ეტაპზე უფრო მაღალ თამასაზე აიყვანს, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას მისცა საშუალება ხალხს, რომ ქონოდა სიტყვის, თავისუფლების, მედიის, გადაწყვეტილების უფლება, იმიტომ რომ აღარ ხდება სასამართლოში დილის 4-5 საათზე თავისი არც თუ ისე მცირე შემოსავლისა და ბიზნესების გადაფორმება რიგ მოქალაქეებზე, რომელიც ძალიან საეჭო რეპუტაციისა იყო. იმიტომ რომ ადამიანებს აღარ აწამებენ, იმიტომ რომ გრძელდება სასამართლო რეფორმა, იმიტომ რომ იმ მომავალში, რომელიც ქვეყანა მიისწრაფის ევროკავშირისაკენ, ნატოსაკენ და საქართველოსთვის იქნება ეს ფინალური ტესტი არჩევნებში, ამ არჩევნებზე ქართული ოცნება აცხადებს პარიტეტულ პრინციპებს საარჩევნო გარემოში, იმიტომ რომ სწორედ ქართულმა ოცნებამ შეძლო იმ რისკის ნიველირება, რასაც რუსეთთან საომარი მოქმედებების განახლების საფრთხე იყო ამ იმ პერიოდში, როდესაც უკრაინა რუსეთის ომი მიმდინარეობდა. იმიტომ რომ ქართული ოცნება არის დღეს ერთადერთი რეალური ძალა, რომელსაც ამბიციიდან რეალობამდე ძალიან ცოტა ნაბიჯი აშორებს. ძალიან დიდი მადლობა გელა კაპანაძე, ქართული ოცნების წარმომადგენელი. მე მინდა კიდევ ერთხელ ჩამოვთვალო ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც დღეს ჩვენ გადაცემაში მოვიწვიეთ: თავისუფალი დემოკრატები, პატრიოტთა ალიანსი, ნინო ბურჯანაძე, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა, მრეწველები, ლეიბორისტული პარტია, რესპუბლიკელები, ეროვნული ფორუმი, ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. აქედან გადაცემაში მოვიდნენ ნინო ბურჯანაძე, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი ბატონი ვახტანგ რაზმაძე, რეწველების წარმომადგენლები თამილა შაბაშვილი, ფორუმის წარმომადგენელი გურამ ჭედლიძე და ქართული ოცნების წარმომადგენელი გელა კაპანაძე. დანარჩენი პოლიტიკური პარტიები დღეს არ გამოცხადდნენ გადაცემაში. მე მადლობა მინდა გადაგიხადო თითოეულ თქვენ თაკანსის გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ტელედებატებს მხარს უჭერს საარჩევნო სისტემების განვითარების რეფორმებისა და სწავლების ცენტრი, პროექტი რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მთელი საქართველოს მასშტაბით ხორციელდება. მე ამით გემშვიდობებით წინ თქვენ დღის მთავარი საინფორმაციო გელოდებათ 10 საათზე. ნახვამდის. Thank you.